საწყაროს კვიდრნი იყვნენ რომლებიც რო იქ რო ჩავედით წყაროზე გავჩერდით წალი დავლიეთ გვინდოდა ჩავსულიყავით იქ გავსაუბრებოდით საზოგადოებას და ამასთან ერთად პარასკევია და თან შეგვესრულები და ჩვენ ჩვენი მოვალეობა ღვთის წინაშე ამ დროს სამთაწყაროს მოსახლეობას ამოვიდა და ზემოქედიდან ალბათ ქედის სოფლებია რომლები არ ვიცი ორი სამი სოფელი იღებდა მონაწილეობას ამ იმაში ძალადობაში შეგვეგებნენ იქა ლანძღვით გინებით და წამოსვლისას ჩვენ როცა წამოვედით გადავწყვეტეთ რომ არ დაპირისპირება არ მოხდარიყო ტაშის კვრით და თათრებო წაეთრიეთ ძახილით გამოგვაცილეს იქიდან ეს მომიდნენ რამოდენიმე მანქანით სოფლის მცხოვრებნი აგრესიული განწყობით ამ ჩვენს მეგობრებს მიაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა მე მათ შორის მესაც იგუყვანეს ძალით ძალადობით ხელით შეგუყარეს მანქანაში და გვეუბნებოდნენ რომ თუ არ დავტოვებდით იქაურობას და არ წამოვიდოდით მანქანას დაგვიმტრევდნენ მადლობა ღმერთს რომ ამ დროს პოლიცია მოვიდნენ სამართალდამცავები ჩაერია და სიტყვიერი შეურაცხყოფები კი გრძელდებოდა მაგრამ ხელით შეხება და რამე სხვა დაგვა ის შეურაცხყოფები აღარ ყოფილა შემდეგ ამისა გვეუბნებოდნენ რომ ამ სოფელში არ შედგებოდა არანაირი ლოცვა და გვეუბნებოდნენ რომ ჩვენ არ ვიყავით ქართველები თქვენ ხართ მოგმართავნე სიტყვებით თურქები შაჰაბასის შვილები თათრები და აქედან უნდა წახვიდეთ ასევე ამბობდნენ იმასაც რომ სოფელში მცხოვრები ვინც იყვნენ მუსულმანები იმათაც სოფლიდან გააძევებდნენ